კორდიცეფსი არის იშვიათი ბუნებრივი ენტომოპათოგენური სოკო, რომელიც ხშირად გვხვდება ჰიმალაის პლატოს მაღალ სიმაღლეებზე და ცნობილია როგორც სამკურნალო სოკო. ის გარეგნულად ფოთლის მსგავსია და იზრდება ხეებზე, ბუჩქებსა და ბალახოვან მცენარეებზე. ზრდისა და გამრავლებისთვის სოკო ძალიან მაღალ ტენიანობას მოითხოვს. ამიტომ ის ძირითადად ტროპიკებსა და სუბტროპიკებში იზრდება და ძალიან სასარგებლოა ადამიანის ჯანმრთელობისთვის, განსაკუთრებით სახსრებისთვის. კორდიცეფსის ასობით სახეობა გვხვდება ბუნებაში, მათ შორის ყველაზე მეტად გამოკვლეული და ცნობილი, კორდიცეფსი სინენსისია. ეს სოკო არის ბუნებრივი ანტიბიოტიკი. მას აქვს ანთების საწინააღმდეგო და ტკივილგამაყუჩებელი მოქმედება, აუმჯობესებს სისხლის ნაკადს და აძლიერებს იმუნიტეტს. იგი გამოიყენება ინფექციური დაავადებების, სასუნთქი გზების და კიბოს პროფილაქტიკისთვის. აგრეთვე ღვიძლის და გულ-სისხლძარღვთა დაავადებების სამკურნალოდ. ხელს უწყობს ორგანიზმიდან ტოქსინების გამოდევნას. კორდიცეფსი ცნობილია თავისი სხვადასხვა ნუტრაცევტული და თერაპიული პოტენციალით, როგორიცაა ანტიდიაბეტური, ანტიჰიპერლიპიდემიური, სოკოს საწინააღმდეგო, ანთების საწინააღმდეგო, იმუნომოდულატორული, ანტიოქსიდანტური, დაბერების საწინააღმდეგო, კიბოს საწინააღმდეგო, ანტივირუსული, ჰეპატოპროტექტორული, ანტიმალარიული, ანტიოსტეოპოროზული და ანტიართრიტული. ეს ყველაფერი კორდიცეფსს ყველაზე ძვირფას სამკურნალო სოკოდ აქცევს, რომელიც მრავალმხრივ ეხმარება ორგანიზმს ჯანმრთელობის შენარჩუნებაში. გთავაზობთ კორდიცეფს სინენსის 1000 მილიგრამიან კაფსულებში. აღმოაჩინეთ კორდიცეფსის პოტენციური სარგებელი. ჩვენი დიეტური საკვები დანამატი, რომელიც დაფუძნებულია ბუნებრივ კორდიცეფსზე, ხელს შეუწყობს თქვენი ჯანმრთელობის გაუმჯობესებას, გაგიძლიერებთ იმუნიტეტს, გაზრდის გამძლეობის უნარს და ორგანიზმში შეამცირებს სტრესის დონეს. ნუ მოაკლებთ თქვენს სხეულს საჭირო ყურადღებას და ისიამოვნეთ ჯანმრთელი ცხოვრებით.